მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ძალიან ისეთი მზიანი ტარო თქვენთვის. ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ ტარო თქვენს არჩეულ გზაზე. Როგორ ხედავთ აი თქვენი პრობლემებით, თქვენი დაბრკოლებებით, თქვენი დარდებით, თქვენი პოზიტივებით, კარგი ამბებით და ნახოთ აბა წყალქვეშა დინებებით. Ნახოთ ერთი შევხედოთ როგორ ხედავთ თქვენ აი ეს ძვირფასი ტარო ვიტყვიან აი თქვენ ცხოვრებაში, აი ახლა რა გზასაც გადიხართ. Rășit videos bolonde și le pot cunoaște amuit snut sau cu tari tavi, ai echla ra informația ce aș gărdeba. Ai ese gava că tot cunoaște arsuli, a cât gen, arsuli, ai ese ramdeni mi argani am ovihot, ai ese. Huti, huti argani am ovihot, ai ese. Ațmho, gzarul meu s-a echlăgat de hart, erti, fori, sami, otri, huti, da, mama vali, erti, fori. Sami, otri, huti, este smumavali. Da, ai am arsul sada, ad o șoris, da, ad o sada, mumaval șoris, gava că tot ai seti hidebi, garda mavali periodebi. Ai ese. Sam sami arcanit. Ai ese. Da, vizcot. Tarsuli. Tarsuli. Apoi, na, hotărti, rugur, credeau, tkven. Ese, girazev sau brot, rugur, credeau, taro, tkven, schovrepași. Tarsuli, atsko, da, mama vali, da, izgarda mama vali perioade. Tarsuli. Tarsulși, nahetrahte vaihla, tarsulși, ocne, bebi, ksno, bebi, orguloba. Orguloba, imedis gatsrueba, aia moțnebebis mere imedis gatsrueba, chans. Șemdec, șemdec, amodis siparulis dazasruli, gatsrueba, unde gatsrueba, imitoro. Și elba vira sa mi picrosro, me ise zepirat vambu, pampoela pers, modit, argit, gageși pravtam, arganeps. Șvidianis tasebi, ezaris oțneba, oțneba și opna. Ai roca, Damiani, oțnebo, zahazalips, gegmafta, hohula sa vitru, ceamo ingreva, ai spălat pe deru, ceamo ișleba, promargan hoțildeba. Es oțnebebi, midis sait, grznobebisken. Sau prop țarsulze, rați mohta, tkven schorebași. Țarsulși, tkven siparulși, chans, iseti, gaumart, ga, argagimartlat, asi utkat, argagimartlat, orguloba sa uzadgili. Salm Hrivisi Varuli, Galati, Tkvenik Znobebit Sargebloba, Tkvenit Sargebloba, Pinansuri, Tkvenit Pinansuri, Tkvenit Sargebloba, nu, ai, gamoheneba, moklet, Tkvenit Vihacam i Sargebla. Șemdek, șemdek, Tardeba es Gznoba, Samianis Hmlebi Amodis, Samianis Hmlebi es Nishnav Srom, Aș grăznoba, aș iguarulim tau depa. Aș vedea ce am uișleba. Și am de cunoscut că ați arsul și răcdeba. Echla aștepti situația. U procesat arsul și ai năcut. Eșaris. Pugur gîtrat. Samartali, samartali. Rota dgeba. Dro, ce ați scorba și romp asoci unde vagot. Ჩვენი საქციელისთვის. Ეს არის განკითხვის დღე. Განკითხვის დღე არის ეს. Განკითხვის დღე, კი ბატონო. Განკითხვის დღე,
Nu, ეს რაც მოხდა წარსულში, ეს იყო თქვენთვის ერთგვარი მწარე განსაცდელი, მწარე გაკვეთილი და ტყვილა არ მოსულა ეს გაკვეთილი თქვენთან, ეს რომ იცოდეთ, ტყვილა არ არის ეს მომხდარი, ეს ამბები. Ეს ამბები მოხდა იმიტომ, რომ თქვენ, თქვენზე ზრუნავს სამყარო, თქვენი სულიერი განვითარებისთვის, თქვენი სულიერი სიძლიერისთვის და ამიტომაც მოვიდა აი ეს გაკვეთილი თქვენთან. Ნახეთ, ზურგით დგას თქვენთან კვერთხების რაინდი. Აი ამ პიროვნების გამო მოხდა ეს ყველაფერი, ამ პიროვნებამ შემოიტანა თქვენთან აი ეს უსიამოვნება და შემდეგ დგება ზურგით თქვენგან ზურგით. Ეხლა ალბათ დაგაინტერესდებათ, რა ბედი ეწია ამ პიროვნებას, ალბათ ხო დაგაინტერესდებათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ქალბატონები აი ასე შურისძიებით არიან ხოლმე გამშვალული იმ პარტნიორების მიმართ, რომლებმაც გამოიყენეს ეს ქალბატონები ძალიან ისე ვერაკულად. Კარგით, მოდით ნახოთ აბა როგორ გადაიხდება სამაგიერო აი ამ პიროვნებას, აი ამას. ნახოთ აბა, ჩავეკითხოთ. Როგორ გადაიხდება სამაგიერო. Emoțiuri gargova chans, damarțcheba chans ampironebis, ainahet, damarțcheba chans ampironebis, emoțiuri gargova. Roitone samartali pur șeceams, samartali gaimarceps. Tkmens gverdit, ce s-a nișnavi pironeba gamocindeba. Esari uke gardamavali, uke gadadis, atskoși. Aba mnahotehla, gardamavali periodi. Წარსულიდან აწმყოსკენ. წარსულიდან აწყოსკენ. Კი ბატონო, აი ზუსტად ამას ველოდებოდი. Ამოდის მაგი. Ეს პიროვნება ამოდის, რაღაცა ისეთი ძალაუფლების, რაღაცა ხელმძღვანელი, ნუ რაღაცა ძლიერი პიროვნება. შეიძლება ხელმძღვანელი არ არის, მაგრამ ძლიერი პიროვნება. ძლიერი პიროვნება და აგრეთვე ამოდის შვიდიანის ხმლები, აი ეს შვიდიანის ხმლები, ეს როგორი სიტუაცია იცი? Мама კაცი, რომელიც შორიდან გიყურებს და აი ამ ბედნიერებას უყურებს. Ამ თქვენი ბედნიერებით გულზე სკდება. Აი პიროვნება, რომელიც ჩუმად გითვალთვალებთ, ჩუმად გიყურებთ. Თუ როგორი ბედნიერი ხართ. თქვენთან მართლა დიდი ბედნიერება მოდის. Აბა ნახოთ, ახლა შევხედოთ აწმყო. აწყოში. Აწყოში სასწაული რაღაცები ხდება. Ეხლა უკვე. Ეხლა ნახეთ რა ხდება. ოთხიანის კვერთხები. Აგრეთვე ოთხიანის მონეტები, ოთხიანის მონეტები. Ეს არის მოლოდინის რეჟიმი. თქვენ ისე ხართ დაკომპლექსებული იმ წინა ურთიერთობიდან. ისე ხართ დაკომპლექსებული, რომ აი ასეთ შესანიშნავ პერსპექტივას ეუბნებით, ნუ უარსაც არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც ღებულობთ, გესმით? არ ღებულობთ, არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. იმპერატორი, იმპერატორი ადამიანი, ეს არის პიროვნება, რომელიც შემდგა დაღვინებული პიროვნება, რომელმაც იცის თავისი გრძნობები, რომელიც გეუბნებათ, მიყვარხართ და მართლა უყვარხართ და ეს ადამიანი არ გიღალატებთ, მართლა უყვარხართ. იმიტომ რომ თვითონ ამ პიროვნებას უკვე რაღაცა ცხოვრება აქვს გამოცდილი, უკვე გამოვლილი და ყულებს არი კადრებს ეს ადამიანი. 100 წელი. აქ ჩანს ოთხიანის თასები, აი მისი დარდი. მისი დარდით თქვენს გრძნობებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, თქვენს უარყო, თქვენგან უარის თაობაზე. მისი გრძნობები, მისი სევდა და მისი ფიქრები ჩანს. ნახეთ, გელოდებათ ეს ადამიანი დიდი მოთმინებით. დიდი მოთმინებით და თან არავინ რომ არ აინტერესებს, მარტო თქვენ, მარტო თქვენთან უნდა ცხოვრება. ეს არ არის გართობა. ეს არ არის გართობით ფიქრი. ეს არ არის გართობის გრძნობა. ეს არის სერიოზული მიზნებით. სერიოზული მიზნებით და სერიოზული ჩანაფიქრით. აი ნახეთ, ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. ოთხიანის კვერთხები, მაგრამ მე მაგალითად ვისურვებდი, რომ თქვენც ისეთივე გრძნობა გქონდეთ ამ პიროვნების მიმართ, როგორც მას აქვს თქვენს მიმართ. მაგრამ როგორი რაღაცა იცი, თქვენ მაინც გიყვართ ის წინა პარტნიორი, აი მაგაშია მთელი უბედურება. ვერ განთავისუფლებული ხართ ჯერ კიდევ მისგან, აი მე როგორი ქარი ამოვარდა. Დედაღმერთო გადაგვარჩინე.
ერთი წამით. Ხო, ესე იგი, წინა პარტნიორის მიმართ გრძნობები ჯერ კიდევ არ გაგნელებიათ. Და როიტყვენ, აი უარიც არ გინდათ ამ პიროვნებას უთხრათ, მაგრამ თან და არც გინდათ რომ დაკარგოთ. Აი რაღაცა ისეთი სიტუაცია. Ამოდის სამიანის თასები, თქვენ გელოდება დიდი ბედნიერება, ეს უკვე ვამბობ მე გარდამავალი პერიოდი, რომელიც აი აწმყოში, აი ახლა უნდა ხდებოდეს უკვე. Ამისი მინიშნებები არის ეხლა, რომ აი ესეთი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Ეხლა აწმყოდან მომავალში გარდამავალი პერიოდი ნახოთ. Აწმყოდან მომავალში გარდამავალი პერიოდი. Ძალიან გთხოვთ, ეს ადამიანი არის დიდ დარჩი და უკმეხად არაფერი არ უთხრათ, იმიტომ რომ მისი სულიერი ტანჯვა ჩანს აქ. მისი სულიერი ტანჯვა ჩანს აქ და ეს ადამიანი ფიქრობს, რომ მან ძალიან ნაკლები გააკეთა იმისათვის, რომ თქვენი გული მოიგოს და კიდევ ეცდება. Კიდევ მეც და მეც ეცდება, რომ თქვენი გული მოიგოს. Აი ნახეთ, აქ ჩანს მისი აქტივობა. Მისი აქტივობა, მაგრამ სანამ ეს აქტივობა დაიწყება, მისი გულის ტკივილი. Მოკლედ ვერა და ვერ იგებს თქვენს გულს. ვერა და ვერ. პიროვნება, რომელიც გაკვირდებათ. Ეს არის მონეტების რაინდი. პიროვნება, რომელიც გაკვირდებათ, ნაბიჯის გადმოთმა უნდა, მაგრამ თქვენ არაძლევთ აი ამ თამამი ნაბიჯების გადმოთმის საშუალებას. Მოდით ნახოთ ახლა გადავიდეთ მომავალში. Რა ხდება ახლა მომავალში? მიიღებთ თუ არა ამ პიროვნებას, კაცო? ნახოთ. Დედა. Დედა რასასწაული არკანები ამოვიდა. ამაში ხედეთ ხალხო. ამოვიდა დიდი ბედნიერება ესე. დიდი ბედნიერება. ეს არის ყველაზე ბედნიერი არკანი ტაროს დასტარში საერთოდ. ეს არის მე-19 არკანი და მზე. მზის ენერგია. წარმოიდგინეთ, მზის ენერგია. სულ აი მზის სხივები, დიდი ბედნიერება. თქვენ შეხედეთ ნახეთ. აი როგორ ასოცირდება თქვენთან? ხო არის დიდი ბედნიერება, ხო და ასეა. Შემდეგ თქვენ ჩანხართ აქ როგორც ქურუმი ქალი, რომელიც იზიდავს ამ ადამიანს რაღაცა ძალიან სხვანაირად. მენტალურად იზიდავთ, გესმით? როგორც ქალი, ისე კი არ იზიდავთ, არამედ რაღაცა კიდე უფრო სხვა. მენტალურად, სულიერად, როგორც დიპლომატია, როგორც ქალი, როგორც აი არ ვიცი, თქვენ მისთვის ხართ განუმეორებელი. განუმეორებელი, რაღაც აი ისეთ თვალზე შეგხედათ. რაც ვერ დაინახა წინა პარტნიორმა და უნახა ამ ადამიანმა, რომელსაც ჰქონდა ძალიან დაბალი ინტელექტი და რომელსაც შეეძლო მარტო იმის დანახვა, რისი დანახვაც უნდოდა, ამ პიროვნებამ დაინახა ის, რისი დანახვაც შეუძლია. დაინახა თქვენი ადამიანობა, თქვენი მენტალური სიმაღლეები, თქვენი სულიერი განვითარება, თქვენი ქალობა და თქვენი კეთილსინდისირება და თქვენი პატიოსნება. აი ესე. იცით რა არის პატიოსნება? პატიოსნება კიდე ძალიან ისეთი ცნება, საერთოდ პატიოსნება შეიძლება 10-თან გაიაროს ქალმა. 10-თან გაიაროს ქალმა, მაგრამ პატიოსანი იყოს, გესმით? შეინარჩუნოს თავის პატიოსნება და როგორ გითხრათ, ამითი ჭრდილი არ მიადგეს მის სულს. ის აკონტროლებს თავის საქციელს და ამოდის აი ამ ჭაობიდან ისე, რომ დაიფერთხავს ტანსაცმელს და გამოვა მშრალი. მაგრამ არის ზოგიერთი პირიქით, რომ ჩაიძირება ამ ჭაობში და ვეღარ ამოდის, ხო? ან და ამოვა ლაფიანი. მაგრამ თქვენ გამოდიხართ ისე, ისე გამოდიხართ, რომ აბსოლუტურად სუფთა, გონიერი ადამიანი, რომელიც აცნობიერებს თავის ყველა წარსულის ნაბიჯს და თქვენ უკვე იმსახურებთ. აი როიტყვე სამყაროდან მოდის დამსახურებული მადლი თქვენზე. და ეს უკვე ჩანს. ეს უკვე ჩანს რა მადლზედაც არის საუბარი. გესაუბრებით და პირდაპირ რუანტელი მივლის. ისეთი კარტები ამოვიდა. ნახეთ, შეხედეთ. ეს არის დიდი სურვილი. მე-14 არკანი ამ კაცის დიდი სურვილი, რომ თქვენს გვერდით იყოს სიცოცხლის ბოლომდე. გესმით? სიცოცხლის ბოლომდე და ეს უნდა გაიაზროთ. ჩემო კარგო, შვენიერო, ჭკვიანო ქალბატონო, ძალიან უკიდურესობაშიც ნუ გადაიჭრებით, ნუ გადავარდებით. არ შეგეშალოთ, გესმით? არ შეგეშალოთ, იმიტომ რომ მე ვიცი ახლა, მე ვგრძნობ თქვენს მდგომარეობას, რომ წინა პარტნიორიდან იმდენად ხართ გამწარებული, იმდენად ხართ შეურაცხყოფილი, რომ აღარავინ აღარ გინდათ თქვენს გვერდით.
Magram, esis shemtkhova, romelzedats uari ar unda tvkat, tumtsa me ar vambop, rom daghujot tsvalebi da ese brmat iqot, da taros informatsias daqvet da ese daijerot metki. Ara, ratkmeonda, goneba daatanet, chkua daatanet, aqondatsonet kargat, sheistavlet es adamiani da dartsmundit rom ai es informatsia namdvilat miesadageto mas. Nahet shemdeg ra khteba. Amovida 6-ianis monetebi. Ez ari khtis madli. Namdvili khtis madli. Namdvili khtis madli chemo kargo da bolos amovida de ra khvia imas tasebis dedokali. Tken chankhart ak sevdiani. Moitsmindet tvalebi, moimshralet. Agar gindat es sevda. Bedi mogdgomiat karze, bedi da როიტყვენ ეს არ არის ის რაც თქვენ გონიათ ეს არ არის ის ვერაგი მამაკაცი რომელიც თქვენ წარსულში ყავდათ აი ასე შემოკარგებო ესეთ ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ესეთ ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის გავშალეთ ტარო საჯაროთ და ვისაუბრეთ ვისაუბრეთ თქვენს ცხოვრებაზე წარსულზე აწყოზე და მომავალზე როგორი მომავალი გელოდებათ, რა წარსული გაიარეთ, რა აწყოს გადიხართ და რა მომავალი გელოდებათ. დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებლებში აღმოჩნდებიან ის ადამიანები, ვისაც რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია და მიესადაგებოდა მათ ცხოვრებას. ღმერთმა ქნას, რომ მომავალიც ისეთი იყოს, როგორიც აი აქ ამოვიდა. Თქვენ მართლა ბედნიერი იქნებოდით. Ai ასე შემოკარგებო და ლაიქეთ ვიდეო, შენიერი ინფორმაცია მოვიდა, ეს იქნება როიტყვიან თქვენგან პასუხის გაცემა ტაროსთვის, კმაყოფილების, მადლიერების გამოხატულება. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ, თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ, Personalura taros gashla ro upro zustat gaigot personalura tkventvis individualurat rogor dalagdeba situatsia. Qelapertan mimartebashi, pirat tskhovrebasan dakavshirebit, karierasan dakavshirebit, jamtelobasan dakavshirebit, samsakhurtan dakavshirebit, amistvis uke sajiroa personalurat taros gashla. Tken getsodinebat rogor ranairat moiktset, vistan rogor moiktset. Vin შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში ვის ენდოთ და ვის არ ენდოთ და ასე შემდეგ. Რაც კი შეკითხვა ებადება ადამიანს, ყველაფერზე შეგიძლიათ პასუხის მიღება ტაროდან, ტაროსაგან. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Damiregat, damimesijet, davtkvat ro sadi da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shegitkvebze, tkvenive chartulobit. Minagisurot jamrteloba, bedinieroba, kargat qopna da khtishchezevna konodet. Momoval shekhvetrabde.